ის გეგმებში მე არ ჩავერები. აპირებ ჩამოს. ჩემი გეგმებია რომ საქართველოს ხანდაჭერა და განვითარება გავაგზავნო როგორც ხოველთვის ყველმოქმედების გზით. პოლიტიკაში მე ჩემს როლს ვერ ხედავ, მე სხვა ნიჭები მაქვს და პოლიტიკისთვის სხვანაირი თვისებები უნდა კონდეს ადამიანს. ხადია ვისაც ხარს უჭერ. მაგრამ საინტერესო შეძეს უჭერთ. საინტერესო ბრძოლა იქნება და ღირსეული ხალხი ღირსეულ კანდიდატი აუცილებლად გაიმარჯვებს.